Kemi argo da. Şeyle böyle daha iyi gidiyor. Մեր մեր ուկնեմի ամիս խենձուղալի, մեր մինդա խենձուղալի խարախոտ պրոցը դային տանտոլ եմ առամետ շենիբլովիս պրոցեսի շից մի ուղում ունացիլովա, թուլ երակ դրես բետոն դավասխիտ, դրես բլոկեմի գանտույութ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 յ Шене було марто і сале, росала ці ідея, кагіця, моді, чем ідея його, марто, откоро, ай, моді, а кава шене. Маграм, ертія роця, ідея дава, джадосу джокса ікне на шене, да, ме оре роця, шен тіно нагда, горе, тели тіка, опс, ет зам нічновані. Ай, гори ха? Да, ну гори. Ромель микрорайон. Мерва дача макон. Да, нам не хали, рацак. Чей не уйдешь в стерео, мушал, вэл? Сада. Сада, мы дома. Σε είναι μπελιά. Αλλά, εγώ κολλάγω με τους γάς. Μάνα, μάνα μου δεν θα τους χωρώ. Μάνα μου δεν θα τους χωρώ, θα πει θα χαρώ. Τελά μου δεν είχα αυτή το γάς. Ρόμελ σώπηλα και όμως χωρώ. Σουίδι στους γάς. Τα ούπρωση να μην είναι κοντά την πέτρα. Σε ένα χάρο κοντά την ούπρωση. Δεν είναι μουσάφ, πότε είναι ουγγιαστό. Αμα είναι τελεσέ, πιστά. Κάνε ζάτε με, κοντά να γασμά μας, σε ρόγω, σαν είναι λίστα όλες μάλλες. Α, μπουγαλτερή, πώς θα πάλεις. Ω. Τα άμπευρε έγινε ο Γιάχη Μαρακ, άργυρατσα εδώ. Ага, це воно бетіше, садовому каучі, дай мама, ще й сара, дам бігарим, що суму дві вода сакме бульну на ірус. Та суру промети, хлопа, ехай лав да хлоп, дай тіто саму шо, дам бігарим, сакет, шо. Геші. Дам бігарим, сакет, сакет, да хлоп. Ехай, дазгуэ, лебе хар, хо? Ромы школы сейчас? Да, мы сейчас в школе. Шену, да, если есть алдору, сайтл, гачи роба, тема дагауиц, сайтл. Имитору, схвачивай, заигете оджахеля, рогорчерахар, беврат пру магали халскаму, из традиционал, видре, дедикос бичеми, ромы школа перегабзаде буле, вера? آخه نمگر بیچی خر، باش کاتشون چه زخ خدا بدیت است. خود شن داد گیم کوی لپر. شنوند ای گوشت کوک کرد داره را ویگات سپاس. آره؟ چه؟ از پروفیسور کار بزرگ سنتریاریسیش رو
სიტყვაზე 16-ს რო გახდები და შეგიძლია აქ პარალელურად გაიარო კურსები და ხელში პროფესი მე შეიძლება უმაღლესი წახვიდე, მაგრამ ყველა შემთხვევაში ხელში უკვე რაღაც პროფესია გაიჭირო. უმაღლესი რო სწავლობდე შეგიძლია თქვა ისეთ რაღაცა იცოდე, რაც არც ერთ მაშინათ ანტონ მარიცის და თქვა თქვენში ყოდა სიტყვაზე 1500 ლარი შემოსავალი. თქვა 18 წლის ასაკში და რაც და სხვა არ იყო ვიღაცა და მოი ვერც იქნება ხა შენ პირობებში ხა როცა დედა და მამას ასე უჭერს შენის არჩენი იქნებიან იქით კიდეს უმარ ხო ეს ესე შემოსავალი თქვენ გაქვს სადღაც გადასოციალურებისა მამის ეთე 15-20 ლარი სადღაც ერთჯერადად ესე სადღაც თვეში გამოდის ალბათ 300-400 ლარი 500 მაქსიმუმ რაც ქირაში და პოლმაოგების ქირაში რამდენს იყდეს 250 მე რო მიკროში რომ კორპუსებში ხართ ხო წყალი არის მე რო მიკროში ხა ხო ეხა ვიწყებ სოციალურ საცხოვრის რატო არ გეთხოვეთ თუ შეიძლება ხო ხო და მე თუ მეტს გეხება სოციალურ ეხა ახალი სოციალურ საცხოვრისები შეიძლება მას დავიწყო რაც მოდიდეა მე თუ ეხება და შვიდი ბავში ხართ და დედმამა ხო დედა ვინა პროფესორი თუ დიასახლესი აი ეგარის რა შენისთანა ბიჭი რომელიც ასეთ გაჭირობაში იზრდება მაგრამ ესმის რომ ძარმშლოვანია რომ მომავალი მან ჩენია რა იმიტომ რომ მართლა რახან ნახე რა არის ესა შენ თვითონ ხვდები რომ იქ დაბრუნება აღარავის აღარ უნდა გინდოდა ჩვენ არ გვინდა რომ იქ იყო მაგრამ შენ ყველაზე მეტად არ გინდა ხო ამიტომ სწავლა პირველ რიგში ჩვენ ყველაფერს შეგეწოთ ხელს ეხა ეს სასწრებელი იმიტომ მოიყვანე და აქ რომ მე რო მიკრორაიონზე წარმოიდგინე ეგ როია რომ კიდე სამარშრუტო სადღაც ქალაქ ცენტრში შეუძლებელი იქნებოდა რაღაც გაკეთება ხო და აქ გვაძლევს შანს რომ პირები სახთან გვერდზე იყო და მინიმუმ პროფესია იყოს რომ სახთან გვერდზე პროფესიას რო იცი იმდენი მშენებლობებია გარშემო თუმცა და მე უმაღლესი შეგიძლია ჩვეულებრივ ჩააბარო მაგრამ პროფესია კონდეს რა ხელში ყველა თვალჭერ რაღაც რაც იყო კარგი ხომ მაგრამ ეს ყველაფერს უგულმაკეთებს კომერციის შრომისცემებზე რაღაცა რო იყო იდეა ის იყო ჩადებული შრომით უნარებ გაგებით მე რა თქმა უნდა ფორმალურად იყო ეს ყველაფერმა საბაზრო ეკონომიკაში ფორმალურად აქ შემდგომები როგორ 30 წუთი ბარამდე აი წარმოიდგინე მომოწე საქმე ჩააბარო 16 წასახში ხო შეიძლება ჩააბარო 14 და შუა ესე იგი ეგ უკვე შეგიძლია ჩააბარება აქ რო ჩააბარო და სიტყვა შემდგომების პროფესია იყო შეგიძლია კონდეს 3000 ლარი და 3000 ლარად შენ სახელმწიფო დახმარებას აღარ დაგჭირდება საოჯახო ჩვენი მიზანია რომ შენ საოჯახო სახელმწიფო დახმარებას აღარ ჭირდება სამოვიდნენ ამ გაჭირებიდან რა იმიტომ რომ კიდე სოციალ დახმა მე ხო ვიცი ხარჯებიც არ აფერე ასე რაღაცა ნუ მაგის გარეშე ძალიან ძველი იქნებოდა მაგრამ მაგის შიმშილი იქნებოდა ეს აბა ნახოთ ადამიანს შეუძლია თავისი წვრილი შეიტანოს მშენებლობის პროცესში. დიმა გაუშახურა დიმიტრი ცოტა. ბატონო, ხა რამდენ ხანს აპირებთ აქ და? შოუს აქ ბატონო? რამდენი ხანი აპირებთ კიდე აქ და? კიდე ვითნები ცოტა ხანი, მაგრამ ყველას დიდი გამოცდილება არის კი არა მარტო რომ შენელობა ეს ხალხი რა რომელიც აქ მუშაობს, იმიტომ რომ ეს პერიოდი ვესაუბრე ყველას და ესენი არის უმეტესობა ქირაულ დინას. ძირითადად დასავლეთ საქართველოს ჩამოშვი ხალხია. და ყოველი თიური შემოსავალია ეს ოქსა 5 7 800 900 ერი ოჯახი ბინა არა შემოსავალი მუდმივი არა გარდა იმისა რაც საქართველოს ამიტომ ჩვენი მალია მოვალეობა მართლა რომ ეს შეიძლება არ გაჩერდეს ყველაზე დიდ კოშმარად მახსენდება კრიზის დროს ყველაფერი გაგვიჩერდა იმიტომ რომ წარმოიდგინეთ აი ხა ყოველ დილას ეს ხალხი იგუძებს სადღაც აქ წასვლა აი ზეგრო აღარ ქონდეს სამსახური და ყველაფერი გაგვიჩერდეს აი მე არ ვიცი რა მოხდება ამიტომ ჩვენი შენებობები ეს უბრალოდ არა სტატისტიკა კი არა ეს არის უამრავი ძალიან გაჭირებული ამავე დროს ძალიან მშრომელი და დღეს ნახეთ ჩვენ ყველა მეთ და შრომაც არის ეს ჩვენ თუნდაც რამდენიმე საათიანი მაგრამ ძიმე შრომა ამათი ყოველდღიური ყოველთვის პარი დღეს დიდად საღავდე თქვენიც რომ თელ ობიექტებს გამოგობითაც ვაშენებთ ჩვენ უნდა ვისწავლოთ უკეთე უფრო რაციონალ შენებობა მეტი შენობა უნდა ქონდეს მეტი ხელფასები უნდა ქონდეს ამ ხალხს და გაჭირობა ერთხელ სამომავლოდ დავიწყოს. აქ არ უნდა იყოს რომ პროფე ამ ხალხს როდისმე არ აქვს სამსახური. აი ეს არის ჩემი ამოცანა. ყველა რა თქმა უნდა შენობა ძალიან მუშაობს.
ეპ ტექნიკუმს ასევე გამოუშვებს ტექსტილის სამკერვალო ფაბრიკების სპეციალისტებს, გამოუშვებს სხვადასხვა სფეროს ინჟინერებს, გამოუშვებს მძიმე ტექნიკის ოპერატორებს. ეს ის ყველაფერი რაც არის, ეხლა დღეს ბაზარზე გასავალი რაც აქვს. ამიტომ მიხარია რომ ბევრი ბავშვი აქვს, ვითომ საბოლოო ჯამში ამათი ცარი. გაკეთებაი ხო? სკოლ ტექნიკუმი ამათ საერთოდ შეცვლის ყველა. უსასწავლელი იყო მარტო ცენტრში. პრესტიჟი იყო ცენტრში, აქ ისეთი პრესტიჟული იქნება, ეს რომ აქ არა გამოშვებული ადამიანი 100% დასაქმება და ეს არის პრესტიჟი ხო საბოლოო ჯამში?